მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, როგორც ჩვენ სტუმრებს, ასევე ყველა ადამიანს, რომელიც გარემოზე ზრუნავს, ამ პროფესიით არის დაკავებული, დასაქმებული და ზრუნავს იმაზე, რომ გარემო იყოს, რაც შეიძლება ჯანმრთელი, ეს აბსოლუტურად ყველა ჩვენგანის ვალდებულებაც არის და რა თქმა უნდა დიდი სურვილი. სტოკჰოლმი+50-ის ეგიდით, ასე ვთქვათ, შევიკრიბეთ დღეს, საკონსულტაციო შეხვედრები გაიმართება საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. ეს იქნება თბილისი, თელავი, ბათუმი, რათა რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოვუკრიბოთ თუ სად და რა მდგომარეობაშია ახლა საქართველო ამ კუთხით და რა არის კიდევ, რა რჩება კიდევ გამოწვევად და რა უნდა გამოვასწოროთ საერთო ძალისხმევით. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მინდა გამოვუცხადო უკრაინელ ხალხს სოლიდარობა და ვისურვო, რაც შეიძლება მალე დასრულებული იყოს ომი და დამდგარი იყოს მშვიდობა, იმიტომ რომ გარემოზე ზრუნვისთვის ეს ალბათ არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სიტყვა მინდა დაუთმო ჩვენ სტუმრებს, ქალბატონ ნინო თანდილაშვილს მინდა მივცე პირველი მისასალმებელი სიტყვა. გარემოსდაცვის მინისტრის მოადგილე გახლავთ ნინო და გთხოვთ თუ შეიძლება. მადლობა, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ სტუმრებს. UNDP-ის წარმომადგენელს, ასევე შვედეთის საელჩოს წარმომადგენლებს, პარლამენტის წარმომადგენლებს და რა თქმა უნდა ყველას, ვინც დღევანდელ შეხვედრაზე იმყოფებით და დაინტერესდით იმ საკითხით, რაზეც დღეს ჩვენ მოგვიწევს საუბარი. რა თქმა უნდა, დასაწყისისთვის მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, შვედეთის მთავრობას, რომელიც დღევანდელი ღონისძიების, ასე ვთქვათ, მხარდამჭერია და UNDP-ის, რომელიც ახორციელებს პროექტს, რაც ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ანგარიში წარვადგინოთ სტოკჰოლმში წელს ივნისის თვეში დაგეგმილ კონფერენციაზე, რომელიც ეძღვნება სწორედ 1972 წელს ამავე ქალაქ სტოკჰოლმში პირველი გარემოსდაცვითი კონფერენციის 50 წლის თავს და თქვენ კარგად მოგეხსენებათ რა პერიოდი იყო 1970-იანი წლები, როდესაც ინდუსტრიალიზაციის პერიოდის შემდგომ განსაკუთრებით მწვავედ იდგა გარემოსდაცვითი საკითხები დღის წესრიგში და ამ დროს ეს გარემოსდაცვითი კონფერენცია, რომელიც ქალაქ სტოკჰოლმში ჩატარდა, ფაქტობრივად საფუძველი დაუდო გარემოსდაცვითი საკითხების აქტუალიზაციას და თანამედროვე გარემოსდაცვითი სამართლის ჩამოყალიბებას და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი წამოიწია დღის წესრიგში. ამ პერიოდისათვის ასევე ძალიან აქტუალური იყო, ისევე როგორც დღეს, ჰაერის დაბინძურების მიმართულებით გამოწვევები, წლის დაბინძურების მიმართულებით, ნარჩენებით და ასე შემდეგ და ჩვენ ხედავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიო თანამეგობრობამ საერთაშორისო დონეზე, ისევე როგორც ეროვნულ დონეზე ძალიან ბევრმა ქვეყანამ დიდი ძალისხმევა გასწია იმისთვის, რომ დამკვიდრებული იყო თანამედროვე გარემოსდაცვითი სტანდარტები, ჩვენ მაინც კვლავ დღეს ვხედავთ, რომ გამოწვევები გვაქვს გარემოსდაცვის კუთხით. გამოწვევები ეხება კლიმატის ცვლილებას, გამოწვევები ეხება ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების საკითხებს, რომელიც ასევე პირდაპირ პროპორციულად არის დაკავშირებული ჩვენი თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობასთან, ბიომრავალფეროვნების კარგვა, რომელიც ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა დღევანდელ პერიოდში ეკონომიკის განვითარების პარალელურად და რაც ყველაზე მთავარია 2030 წლისთვის მდგრადი განვითარების მიზნების შესრულება და მიღწევა, რომელზეც თანამედროვე მსოფლიო და გაეროს წევრი სახელმწიფოები შეთანხმდნენ და არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, ბევრი სხვა საერთაშორისო ხელშეკრულებები და შეთანხმებები გარემოსდაცვის სფეროში, რომელთა აქტიური განხორციელება კვლავ დღის წესრიგშია და მნიშვნელოვანია, რომ გაეროს წევრმა სახელმწიფოებმა ერთობლივი ძალისხმევით, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე ეროვნულ დონეზე გააგრძელონ მუშაობა ამ მიმართულებით და დღევანდელი შეხვედრის მიზანი სწორედ არის ის, რომ ჩვენ წარმოვაჩინოთ ის პროგრესი, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს გარემოსდაცვის მიმართულებით, როგორც პოლიტიკის, ასევე მნიშვნელოვანი რეგულაციების შემოღების და დანერგვის თვალსაზრისით, ასევე ის გამოწვევები, რაც კვლავ გამოწვევებად რჩება ჩვენთან და ერთობლივად ვიმსჯელოთ ამ ყველაფრის გადაწყვეტის გზებზე. რა თქმა უნდა, ამ პროცესში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია როგორც სამთავრობო უწყებების, ასევე ბიზნესის ჩართულობა, ასევე არასამთავრობო სექტორის ჩართულობა, იმისთვის, რომ ჩვენ ერთის მხრივ, ასე ვთქვათ,
ვთქვათ, ვიმსჯელოთ პროგრესზე, მეორეს მხრივ დავსახოთ, ასე ვთქვათ, სწორი გზები და ღონისძიებები, რაც რა თქმა უნდა სამთავრობო უწყებებს, სახელმწიფო უწყებებსაც დაეხმარება, რომ შემდგომში ჩვენი პოლიტიკა, ჩვენი ასე ვთქვათ, სტრატეგიები და ჩვენი თითოეული ნაბიჯი ეფუძნებოდეს აი ამ ფართო განხილვების პროცესების შედეგად მიღებულ კონკრეტულ წინადადებებს და რა თქმა უნდა ვფიქრობ, რომ ეს არის კარგი და მნიშვნელოვანი და საინტერესო პლატფორმა ამ ანგარიშის მომზადებამდე, რომელიც საბოლოო ჯამში საქართველოს სახელით წარედგინება, ასე ვთქვათ, ამ კონფერენციას და მოხდება ძალიან საინტერესო საკითხების განხილვა, რამოდენიმე შეხვედრაა დაგეგმილი და მე ძალიან მიხარია, რომ დღევანდელ შეხვედრაზე ვხედავ ძალიან საინტერესო წარმომადგენლობას, როგორც ბიზნესის, ასევე სამოქალაქო სექტორის ჩართულობას, რაც ჩემი აზრით განსაკუთრებით საგულისხმო და აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის. ამიტომ თვითონ თქვენგანს მინდა მადლობა გადაგიხადოთ მონაწილეობისთვის, გისურვოთ საინტერესო დისკუსია და მინდა რომ ჩვენს ქვეყანას უსურვო წარმატებები გარემოს დაცვის სფეროში, ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინიციატივის განხორციელების პროცესში, რადგანაც ჩვენ ხედავთ, რომ დღეს უკვე გაკეთდა განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე, ჩვენ ხედავთ, რომ კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში გადავდივართ იმისთვის, რომ კანდიდატი წევრობის სტატუსი მოვიპოვოთ ევროკავშირში და ძალიან ბევრი თანმიმდევრული რეფორმა და ნაბიჯი აქვს გადასადგმელი სახელმწიფოს იმისთვის, რომ ევროინტეგრაციის პროცესი კიდევ უფრო გაღრმავდეს და დაჩქარდეს და მე ამ პროცესს ვხედავ, რა თქმა უნდა, არა მარტო სამინისტროს სამინისტროს მხრიდან დაგეგმვას ცალკეული აქტივობების, არამედ ერთობლივად სამოქალაქო სექტორის და ყველა დაინტერესებული პირის აქტიური ჩართულობით და ეს უნდა იყოს ერთობლივი ძალისხმევის შედეგი საბოლოო ჯამში, რასაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კონკრეტულ და სასურველ შედეგებს მოიტანს ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში გარემოს მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, რა თქმა უნდა, თავის მხრივ და ადამიანის გარემოს დაცვითი უფლებების დაცვისთვის, რაც აუცილებელი წინაპირობა არის თანამედროვე დემოკრატიული საზოგადოებისთვის. ამიტომ მადლობა, კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს პარტნიორებს და საინტერესო განხილვებს და დისკუსიას გისურვებთ. მადლობთ ქალბატონი ხატია წილოსანი, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. მე მას გადავცემ ახლა სიტყვას. მოგესალმებით. Good morning, dear Eric and dear Anna. It's a pleasure to be here today. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც უკავშირდება გარემოს დაცვით თემებს. ქალბატონმა ნინომ პრაქტიკულად ამომწურავად ისაუბრა ყველა იმ ძირითად საკითხზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, როგორც გამოწვევების სახით, ასევე შესაძლებლობების კუთხით. მინდა აღვნიშნო, რომ სტოკჰოლმ+50 ძირითადი მიმართულება, რომელიც სამ საკითხს გამოყოფს, როგორც მთავარ პრიორიტეტს ეროვნულ დონეზე კონსულტაციების გამართვის კუთხით და 58 ქვეყანა არის შეერთებული ამ ინიციატივაზე უკვე ამჯერად, განსაზღვრავს და პირველ ადგილზე აყენებს გარემოს დაცვას და ადამიანების კეთილდღეობას. რაც კარგად უსვავს ხაზს იმას, რაზეც ქალბატონმა ნინომ თავის გახსნით სიტყვაში ესე ვთქვათ აღნიშნა, რომ მშვიდობა, კეთილდღეობა, ადამიანის უფლებების დაცვა და ომისგან თავისუფალი მსოფლიო არის ის წინაპირობები, რომელიც დაკავშირებული არის ყველა მნიშვნელოვან საკითხთან განვითარების თვალსაზრისით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პანდემიური პროცესების შემდგომ აღდგენაზე არის მიმართული მსოფლიო ყურადღება და მეორე თემა სწორედ ამას უკავშირდება, რომ COVID-19-ით გამოწვეული პანდემიის დაძლევა სწორად მოხდეს, ნაკლები ზიანი მიადგეს გარემოს, რადგანაც ვიცით, რომ ყოველთვის, როდესაც არის კრიზისი მსოფლიოში, პირველი და ყველაზე მოწყვლადი ეს არის ჩვენი როგორც ფიზიკური გარემო, ისე ხშირად მენტალური გარემოც. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს საკითხები არის გამორჩეულად და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის სრულიად მდგრადი განვითარების მიზნებისთვის და მთელი მსოფლიო თანხმდება იმაზე, რომ 2030 არის ესე ვთქვათ დღის წესრიგი, რომელზეც ყველა მთავრობა უნდა იყოს კონცენტრირებული და უნდა მიმართოს თავისი ყურადღება იქეთკენ, რომ გააუმჯობესოს თავიანთ ქვეყანაში არსებული გარემოს დაცვითი პოლიტიკები, ხელი შეუწყოს ნაკლები ზიანის მოტანას ფიზიკურ გარემოზე და ამისთვის აუცილებელი არის არა მხოლოდ მთავრობის ძალისხმევა, არა მხოლოდ საკანონმდებლო ჩარჩოს არსებობა, არამედ ბიზნესის, ჩვეულებრივი ადამიანების, ყველა ჩვენგანის ჩართულობა და პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ გარემოს დაცვითი თემები იყოს მაქსიმალურად
მაღალ დონეზე სახელმწიფო განვითარების დღის წესრიგში და მაქსიმალურად შეეწყოს ხელი ყველა მიმართულებით სწორ და მდგრად განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს პარტნიორს შვედეთის განვითარების სააგენტოს და შვედეთის საელჩოს ზოგადად და ჩვენს მუდმივ მხარდამჭერს გარემოსდაცვით საკითხებში UNDP-ს და გაეროს განვითარების პროგრამას იმისთვის რომ ყოველთვის, როდესაც საქართველოში გარემოსდაცვასთან დაკავშირებულ თემებზე ვსაუბრობთ, პირველი სწორედ ეს სააგენტოები და ეს პარტნიორები გვახსენდება ხოლმე და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დღევანდელ დღეს, როდესაც საქართველომ გააკეთა ძალიან ამბიციური განაცხადი და თქვენ გახსოვთ, რომ მთავარი მოწოდება იყო, რომ 2024-ში უნდა მომხდარიყო წევრობასთან დაკავშირებული აპლიკაციის წარდგენა ევროკავშირში, სოფლიოში განვითარებული მოვლენების შედეგად დაჩქარდა და საქართველო მოლდოვასთან და უკრაინასთან ერთად დაჩქარებული წესით წარადგენს განაცხადს წევრობასთან დაკავშირებით. ეს, რა თქმა უნდა, ახალ დღის წესრიგს ადგენს ქვეყანაში და ამავდროულად ხაზს უსვამს როგორც საერთაშორისო ვალდებულებების შესრულების მნიშვნელობას, ისე ადგილობრივ დონეზე უფრო პასუხისმგებლიანი დამოკიდებულების გაჩენას და ძალიან მინდა მჯეროდეს, რომ ჩვენ ეს ადამიანები, ვინც დღეს აქ შევიკრიბეთ და მსჯელობთ, ეროვნულ დონეზე როგორ უნდა მოხდეს სწორად კონსულტირება ამ საკითხების, გარემოსდაცვით საკითხების წინ წამოწევის ჭრილში მაქსიმალურად ხელს შეუწყობთ საქართველოს ინტეგრაციას ევროპულ ოჯახში და ევროპულ თანამეგობრობაში. ერთი მომენტი მინდა ასევე აღნიშნო და ბევრს აღარ შეგაწყენთ თავს, როდესაც საქართველო იყო ევროსაბჭოში თავმჯდომარე ქვეყანა, მთავარი თემა, რომელიც განსაზღვრული იქნა თანამშრომლობისთვის, იყო ადამიანის უფლებები და გარემოს დაცვა. და ეს იყო სწორედ განაცხადი საქართველოს მთავრობის, ჩვენი ხელისუფლების და პირველ რიგში ქართველი ხალხის, მინდა ვთქვა, იმისთვის, რომ დამოკიდებულება გარემოს დაცვასთან დაკავშირებით სხვა დონეზე გადასულიყო, წინ წამოწეულიყო საკითხი, რომელიც უკავშირდებოდა ქვეყანაში ადამიანის უფლებების კონტექსტში გარემოსდაცვითი საკითხების აქტუალიზაციას და მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ერთ-ერთი წარმატებული საერთაშორისო პლატფორმა, რომელზეც მაქსიმალურად იქნა წარმოჩენილი საქართველოს მიერ გადადგმული ამბიციური ნაბიჯები, თუმცა თავისთავად ცხადია, ჩვენ არ გვაქვს იმისი ფუფუნება, რომ კმაყოფილი ვიყოთ ჩვენი გაკეთებული და მიღწეული შედეგებით და როგორც აღინიშნა ჩემი კოლეგების მიერ, არსებობს უამრავი გამოწვევა, რომელზეც პასუხისმგებლიანი დამოკიდებულებით, ბიზნეს სექტორის აქტიური მონაწილეობით, სამოქალაქო სექტორის, აკადემიური წრეების, გარემოსდაცვითი ორგანიზაციების მჭიდრო თანამშრომლობით, როგორც საქართველოს პარლამენტთან, ისე საქართველოს მთავრობასთან, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით უნდა მივაღწიოთ იმ მიზნებს, რომელიც ხელს შეუწყობს უკეთესი გარემოს ჩამოყალიბებას ჩვენს ირგვლივ და ჩვენ ვიქნებით მსოფლიოში კონტრიბუტორი იმისთვის, რომ თანაბარი განვითარება იქნას მიღწეული, ბუნებრივი რესურსების მდგრადი გამოყენების მეშვეობით მაქსიმალური ეფექტები იქნას მიღწეული და საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულებები პირველ რიგში საკუთარი მოსახლეობის და საკუთარი ქვეყნის წინაშე სათანადოდ იქნას წარმოდგენილი საერთაშორისო ასპარეზეც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, გისურვებთ წარმატებებს და საქართველოს პარლამენტის სახელით მინდა აღვნიშნო, რომ მაქსიმალურად ვიქნებით თანამშრომლობაზე ორიენტირებული იმისთვის, რომ როგორც საკანონმდებლო ბაზის შექმნა, ისე უკვე არსებული საკანონმდებლო რეგულაციების ეფექტურად აღსრულება, მისი სწორი მონიტორინგი და საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა ვაქციოთ ჩვენი თანამშრომლობის დღის წესრიგად. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებულ შეხვედრას. მადლობთ ხატია. ახლა მინდა სიტყვა გადავცე ერიკ ილეს, შვედეთის საელჩოს ელჩის მოადგილეს და შვედეთის განვითარებისა და ურთიერთობის სააგენტოს ხელმძღვანელს. გთხოვთ. Thank you so much, and it's a pleasure being here. I think when the conference was held on human environment in 1972, I was 9 years old, so it's a while back, and since then, and we heard from some of the other speakers, there's been an immense effort towards improving environmental standards. And linking clearly environment to human rights and human development. And we have, over these 50 years, developed an international framework when it comes to the protection and restoration of environmental values. But we still see that the challenges are there to a large extent. The problem hasn't gone away.
And it was mentioned when we started out that our thoughts are to a large extent with the people of the Ukraine who are currently suffering and fighting for their existence. But we realized that this is also an assault on international law and a multilateral world order. An order that is absolutely a prerequisite for allowing us to take these steps that is important for humanity to address these issues of climate change and environmental degradation. We know that we can no longer use primary sources for our economy. Simply, it's not enough. And we know that we need to reduce the carbon emissions in order to stay below the 1.5% increase of global temperature. And so this is something that we need to do together. And if it's something that we have, that has come out very clearly over the last few years is the importance of that environment is not a niche. It's not something that is a subsector. It engages everyone. Everyone needs to have a stake. And everyone in society, regardless of where you stand, need to be engaged in these issues. Otherwise, it will not work. I saw when I grew up, after this, when I was 9 years old, back in '72, for me, it was really the school and education system that was the mind opener. I mean, as a kid, I took part in all these cleanup campaigns. We were, telling our parents, when we saw that they were littering, don't do that. We could see that we were engaged in different type of activities where there were pollution in our local environment, and it grew to become something of a real movement in Sweden. And I think, again, coming back, the key drivers and the conscious that is pushing this agenda forward are the young people of Sweden. But they can't do it alone. I mean, it's an absolutely essential to have a political commitment and a political leadership to make sure that this is happening. Why we're here is that this conference is an opportunity for any country, in this case Georgia, together with our partners, to provide a clear input and an understanding of where does Georgia stand in relation to its shift towards a greening of the economy and towards higher environmental standards. And I think we see that a lot of things have been done. I mean, we have seen over the last years the adaptation of the environmental liability regulation. We now see work being done on expanded producer's responsibility, finally moving towards recycling and reuse of materials in a more systematic manner. I think this would require still a lot of work. We have seen that the private sector is becoming more and more engaged, recognizing that this is not just a benefit for the survival of the planet, it's also important for the survival of the businesses, because the market will demand services for companies that fulfill environmental and green standards. And we have seen here, for instance, the Global Compact Network Georgia that is now coordinating some 120 private companies that are changing their business plans, putting in place higher standards, social and environmental standards. This is still in a very early stage, but I think we start to see progress, and this needs to scale up. And in doing so, we need to really come together to make sure that we have a systemic effort. But I would be happy to hear the discussions over this period leading up to the Stockholm 50+ conference and beyond, to see how we can really create a strong movement for a green and prosperous Georgia. Thank you so much. დიდი მადლობა. ახლა სიტყვით გადავალთ ანა ჩერნიშოვასთან, გაეროს განვითარების მუდმივი მოქმედი პროგრამის ხელმძღვანელი.
Good morning, everyone. It's difficult to be the last speaker because most of the wise words have already been said. And let me greet you on behalf of UNDP and also welcome our distinguished guests, members of Parliament, Deputy Minister of Environment, and also our donor for this conference, CEDA. It's one of those events where we are all gathering. I think most of you are also environmentalists, so I don't need to convince you how important is climate action. I think I recognize many of our partners in this audience. So once again, I think we are doing the right thing as a group, but we also need to somehow move from words to actions also. I want to use this opportunity to thank once again the government of Sweden and highlight climate leadership of this country, because Sweden has been at the forefront of the climate action for many years now. And I know Swedish people are very shy, so I will do the praise for them. Because Sweden is one of the countries which is very strongly moving towards the renewable energies and cutting down on the CO2 emissions, and also one of the global leaders in the waste management. It's one of the countries where they don't have any more waste, and they actually have to buy waste from other countries to produce energy from that waste. In addition to that, Sweden is obviously one of the biggest global donors for the climate action, and this conference and this meeting and many other projects that run in Georgia are supported by Sweden. So I would like to use this opportunity once again to thank Sweden for their excellent global leadership in this regard. As many previous speakers mentioned, the Stockholm+50 conference is a conference that will mark 50 years since the UN Conference on Human Environment. On the way to this meeting, together with Eric, we actually discussed what has changed in these last 50 years. More or less, it's my lifetime, so I can say that in many countries we saw significant progress, countries such as Sweden and many other developed countries, where you will no longer see the black fumes of the pipes, and people are cycling to work instead of driving SUVs. Countries like Switzerland, where you can drink water directly from the Geneva Lake, and the situation 50 years ago was completely different. So why I'm saying this is that climate leadership is very important, and as mentioned by the previous speakers, it's not just the government, but it has to be starting from the grassroots and from the communities, and that's when the action is actually happening. That's why our current conference today and the 2 more workshops that will be held in Tel Aviv and Batumi, I hope they will feed into the bigger global conference, the grassroots ideas and also intersectoral ideas, because quite often there is all the pressure put on the Ministry of Environment, while actually it's not just the Ministry of Environment that has to take action. It's most of us and all of us in private sector, and each of us individually. We can't expect one ministry to take care of everything. Also engaging the municipalities and schools, and environmental action has to come from each and every individual. As I said in the beginning, that the change has to start from every person. Every day we contribute. I don't want to say that even breathing contributes to the climate change, because obviously we cannot stop breathing, but I'm just saying that every single action we take has a CO2 imprint. So we have to be mindful, and as all of us present here will have to continue taking action, and especially moving from words to action. So in conclusion, I would like to cite one of the most important environmental activists of our time, who happens to come from Sweden. I think you know who it is. It is Greta Thunberg.
So she is very vocal and I must say very critical of the actions of governments around the world. So I would like to conclude with her quote, what she said. But they've now had 30 years of blah, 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 and where has this led us? We can still turn this around. It is entirely possible. It will take immediate, drastic annual emissions reductions, but not if things go on like today. Our leaders' intentional lack of action is a betrayal towards all present and future generations. Thank you very much, and I wish you very successful consultations. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა ზუსტად 10 წუთით შევისვენებთ და დაიწყება კონსულტაციების პირველი პანელი, ზუსტად 10 წუთში, ასე რომ გთხოვთ ვიყოთ ყურადღებით. Thank you very much. Thank you.